ვარ ბენდი სიურპრიზი ბათუმიდან. ჩამოყალიბდით რაღაც 2 წლის წინ. პირველი სიმღერა ეს რა შეიძლება ამ პროექტისთვის გავაკეთეთ, ასე ვთქვათ. ჩვენ ძირითადად მუშაობთ ქავერებზე, თუმცა გვაქვს ყველას რაღაც ჩვენი პატარა რეპერტუარი და შეიძლება გაკეთება უბრალოდ. მოთხოვნა ჯერჯერობით ასეც არის და საბედნიეროდ რაც გაგვიხარდა ეს პროექტი ამ პროექტში მივიღეთ მონაწილეობა. შოუ ბიზნესი პირველ რიგში საქართველოს ეხა ვითარდება მე თუ მკითხავ. პირველი პრობლემა არის ხალხი. არ არის მოთხოვნა და არ არის ხარისხი. არის მუსიკის, არის ჩაწერის, არის გამოსვლის, არის კონცერტის. და თავად პრობლემა მე მგონი არის მედროვეობა. ყველა იმას ცდილობს რომ რაღაცას მიაღწიოს და საერთო ჯამში არავინ არაფერს არ ტოვებს. სამწუხარო ის არის, კი, ჩამოყვანა კარგი არის, მაგრამ ჯეშენ თუ არ დააფასე, მე მგონი ესე წინ ვერ წავალ. ხო, ვარცუდი ისაა რომ ადგილობრივ მართვობაში, ანუ იგივე რეგიონებში, ხა ჩვენ ბათუმიდან ვართ, არ არის რესურსი იმის, არ უქმნიან, ნუ ხელს არ უწყობენ მუსიკოსებს, ხელოვან ხალხს საერთოდ, რომ კონდეთ ბაზა რაღაც პროდუქტის შექმნა, რომ გამოიტანონ და გაყიდონ. წავიდეთ სწორედ ასეთი პროექტებით. მოხდება სადაც წინ წამოწევა შოუ ბიზნესის. და რაც შეეხება არ უნდა იყოს კონცერტი მარტო ახალ წელს და დანარჩენ დღეებს აღარ მიტყვით. დღესასწაულებზე ამაკეთებოდეს კონცერტებს. ხო. დაგვიმესით. დაგვიმესით.